1 1 2, გისმენთ რამის ამარცი გესაჭიროებას დახმარება. გამარჯობა, სასწრაფოში მოვხვდი? დიახ, ჩვენ გახდება გამოძახება. ანუ ბებიაჩემს აქვს მაღალი წნევა და მისამართი ვარკეთილის მეოთხე მეორე, ბინა 77. 77. კოდი ხომ არ აქვს სადარბაზო სალევც? არა. გასაგებია. ამ ნომერზე თქვენთან დაკავშირებას შეძლებენ? კი, არის სახელი? ბებიაჩემ პაციენტის თუ ჩემი? ნუცა ბურდულაძე. თქვენი ასაკი რომ მითხრათ, რამდენი წლის ხართ? 8 წელი ვარ, 8 წლის ხო? კარგით. ბებოს გვარი სახელი და ასაკი მითხარით? ოლია ბურდულაძე. რამდენი წლის არის ბებო? 74 წლის, 15-ის ხდება. კარგით, გადავეცი სასწრაფოს ინფორმაცია, დამატებით კითხვებზე რომ მიპასუხო, მეტყველება მოძრაობა ხომ არ უჭირს ბებოს? გესაუბრება, მოძრაობს კარგად? კი, მოძრაობს, მაგრამ ცეკვიდან რომ გამომიყვანა, მითხრა, რომ ფეხზე ძლივს დგავარო. წნევა მაქვსო და ფეხზე ძლივს დგავარო. კარგით. ღებინება ან კანკალი ხომ არ აქვს? შიშობს ახლა, ღებინება არ დამეწყოსო. გასაგებია, ქრონიკული დაავადება ხომ არ აქვს რაიმე, ხომ არ იცი? არა, ხველება აქვს მარტო, მეტი არაფერი. კარგით, დაელოდე სასწრაფოს, ნახვამდის. მადლობა.